რამდენი მტერია რომ მეგონა მოყვარეთ, ვუბრუნდები ჩემ თავს რო არავინ ელოდებ. ამდენი გზის მერე ისევ მიწევს მაბრუნება და იყოს დღევანდელი დღე თუ ისევ შემერგებ. აბა დამენახოს რომელიმემ თუ გაბედა თუ დამამახსოვრა თავი როგორც ცუდმა პიროვნებამ. მე რამდენად გითხრა აქ არ არის ძველი სკოლა, აქ არის ერთი სტილი რომელსაც ხალხი ჯერ ვერ ხვდება. სიტყვებს, მაგრამ გიავსებს, არ მინდა მე ჯერ რაც ხალხი გასცემს. მოვალ და გავალისებ, ვარ ჩერდები მე თუ მიზანი მძლევს. ყურადღება მეფანტება დავწერ ახლიდან, ისევ ჩავფიქრდები და დავიწყებ თავიდან. რამდენი რეპერი გახდა ტიკტოკებიდან, არ არის თქვენი სფერო და ცადეთ რამე სხვა. დილიდან ველის არს, თუ კი ძილი ამიტანს, ისევ აქ, ისევ ვარ, უფლისნები თავიდან. მე კი არ ვცდები გზას, ისე როგორც თავიდან. ეხლა ვენდობი აზრს, იმედია გამიტანს. რა ის განვითარება ჯერ ისევ აქ ხართ? რა მithქვა თუ გინდა მითხარი მე აქ ვარ. მინდა ჩემი ემოციები რო ჩავკლა, ბავშვობიდან ვიყავი ბიჭო მე ჰასლა. ახლა დაკარგა ხალხმა განცდა სიკეთის კეთების და არავის უნდოდა მალვა. კართან მოდის ფარა სიჩუმეა მარაც და ერთ რამეს გირჩევდი შენში რო არ იყოს მალვა. აი ასე უნდა ხოთი, მოგიკალი პონტი და ჩაგიკალი ხოთი, მოგიყვანე დროში და არ ჩაგკეტებ ბოში. ცუდი ხმები მესმის და ჩამესმის მუდამ თავში. ღამე მივუყვები ამ ლამაზ გზებს ხო? მოდი და მანახე რა შეცვლის დღეს ხო? ბევრი ვერ გაივლის ჩემ გავლილ გზებს, ესე ხდება რასაც ვერ დათესავ ვერ მოიმკი ჯერ. ისევ მე, ისევ ლაპარაკობ ჩემ სათქმელს, ისევ ერთი ღერი და გავათენებ ღამეს, ისევ დავფიქრდები ვის ეზრდება შური დღეს. მე კი ამ ბოროტ ხელს გადავუვლი დღე და დღე. არ დაივიწყო ვის გასწავლობდი სიკეთეს, ვინ გასწავლიდა მაგალითად ამ თვისებებს. ღამის 4-ზე მე და დური ქალაქს ვახვიძებთ, ტკბილი მოგონება მახსენდება მთელი დღე. ისევ ქარში, ისევ წვიმაში ვასეირნებ, ჩემ ხმებს თან დაყვება ბევრნაირი სიკეთე. ასე ხდება როცა ნდობას დაგიკარგავენ, ნდობა არა, მაგრამ ბოროტება იმარჯვებს.